კორპორატიული ბინათმშენებლობი დაზარალებული ცენტრი ერთობა 80-იან წლებში დაწყებული მშენებლობის დასრულებას და დაზარალებული პირებისთვის შესაბამისი კომპენსაციის ანაზღაურებას მოითხოვს. Ამასთან დაკავშირებით ცენტრმა მერიასთან საპროტესტო აქცია გამართა. Როგორც ორგანიზაციის წევრები ამბობენ, ხელისუფლებისგან დაპირება არაერთხელ მიიღეს, თუმცა დაპირება შესაბამისი რეაგირება ამ დრომდე არ მოყოლია. Კატეგორიულად მოვიხსენე. Gresme, Daisko, Miriam, Credit in Abijevi, Shiatas, Central Republican, Imitor, Ezwali, Aria Rebulia, Sasam Sukoshida, Shesabam, Sasam Sukan, Shesaheta, Quelanairi, Quelanairi, Sakan, and the Bazar Sebos, from Taisko, some problems, Mogori. Movit Holt, Sasabo, that's finishing Kotusevi, so Kutikotusia, Sunda Sulebeli, Dasundes, Kaites, Compensatsevi, Mitis to Puladi. Ვისაც როგორ მოუხერხდება ყოველ ახალი მთავრობის მოსვლის პერიოდში გვეუბნებიან ეხლა აიხვალ აი ზე გაიხვალ და ამასობაში გავიდა უკვე 20 წელზე მეტი